Silicon Valley თბილისი მსოფლიოს მოწინავე ტექ კომპანიებთან პარტნიორობას აღრმავებს ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში. Hewlett Packard Enterprise საქართველოსთან თანამშრომლობით კომპიუტერული ქსელების და უსაფრთხოების ლაბორატორია ამჯერად უახლესი ტექნიკით აღიჭურვა. Hewlett Packard Enterprise საქართველოსთან თანამშრომლობის ფარგლებში სასწავლო სივრცეში წარმოდგენილ სადემონსტრაციო პროდუქტებს შორისაა Aruba's ბრენდის მესამე დონის კომუტატორები, უკაბელო დაშვების კონტროლის და დაშვების წერტილების ბოლოთაობის მოწყობილობები. ქსელური ინფრასტრუქტურის ტექნიკა გათვლილია სალექციო კურსების პარალელურად ლაბორატორიაში პრაქტიკული სამუშაოების შესრულებისთვის კომპიუტერული ქსელების, ინფორმაციული უსაფრთხოების, კიბერუსაფრთხოების, უკაბელო კავშირგაბმულობის სასწავლო კურსების მიმდინარეობისას. დაწყებულია სასწავლო სილაბუსებში აღნიშნული ლაბორატორიული ტექნიკის გამოყენების შესახებ ინფორმაციის განახლება. Hewlett Packard Enterprise Silicon Valley თბილისის სტრატეგიული პარტნიორია. ახალი სასწავლო სივრცის აღჭურვის გარდა იგეგმება ერთობლივი ჰაკათონების და სტუდენტური კონკურსების ორგანიზება, მაღალტექნოლოგიური პროექტების განხორციელება და განათლების პროცესში ტექნოლოგიების მაქსიმალური ინტეგრირების პროცესის მხარდაჭერა.